მომხმარებლები ჩინურ გიგანტ ჰუავეის არამარტო ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში, არამედ ალბათ საქართველოშიც დააკლდება. ახლახანს ამერიკის საელჩომ საქართველოში ქართულ კომპანიებს, რომლებიც მათთან თანამშრომლობენ, გაუგზავნა კითხვარი, რომლის მიზანია დაადგინოს, სარგებლობენ თუ არა პარტნიორი კომპანიები ჩინური ფირმების ჰუავეი, დაჰუა, ჰიტერას ან მათთან ასოცირებული კომპანიების მოწყობილობებით ან ვიდეო სამეთვალყურეო აპარატურით. კითხვარში მითითებულია, რომ საელჩო საქართველოში შეწყვეტს ან შეამცირებს თანამშრომლობას იმ კომპანიებთან, რომლებიც ჰუავეის ტექნოლოგიებით სარგებლობენ. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში აღნიშნულს არ უარყოფენ. ამერიკის საელჩო ასრულებს კანონით დაკისრებულ ვალდებულებას, შეატყობინოს პარტნიორებს საკანონმდებლო რეგულაციებში ცვლილებების შესახებ. ამ შემთხვევაში საუბარია უცხოეთში დამზადებული პროდუქციის შესახებ წესზე, რომელიც ძალაში შევიდა 2020 წლის 15 მაისს, თუმცა ამოქმედება გახანგრძლივდა 13 აგვისტომდე. შესაბამისად 13 აგვისტოდან მოყოლებული ვატყობინებთ ჩვენს კონტაქტებს რეგულაციების შესახებ. უკვე ერთი წელია ჩინური გიგანტი ამერიკული სანქციების ქვეშაა. ოფიციალური ვაშინგტონი მიიჩნევს, რომ კომპანია ჩინეთის მთავრობასთან თანამშრომლობს და ამერიკისთვის საფრთხეს წარმოადგენს. სულ ახლახანს კი დამატებითი რეგულაციები ამოქმედდა და ჰუავეის და მის მიმწოდებლებს აღარ შეუძლიათ ამერიკული ტექნოლოგიების გამოყენება. სწორედ ახალი წესების ამოქმედების შემდეგ გააფრთხილა საკუთარი კონტრაქტორები ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში. ჩვენი ინფორმაციით ამ კომპანიებს შორის არიან ვისოლი და სილქნედიც, რომელმაც დაგვიდა სტურა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მათი კორპორატიული პარტნიორია. თუმცა ამის პარალელურად კომპანიას არაერთი პროექტი აქვს განხორციელებული ჰუავეისთან ერთად, მათ შორის სწრაფი ინტერნეტის დანერგვის მიმართულებით. საქართველოს მაგალითზე თუნდაც რომ ავიღოთ, დღეიდან უკვე სანქციები ძალაშია შესული, ძალიან ბევრი კომპანია უარს თქვის ჰუავეის ტექნოლოგიებზე, მათ შორის ჰუავეის შვილობილ კომპანიის მოწყობილობებზე და მათ ტექნოლოგიებზეც კი. სამაგიეროდ უკვე Xiaomi, ჰუავეის ყველაზე დიდი კონკურენტი, უკვე გადაწყვიტა რომ შემოვიდეს საქართველოში, მალე გახსნიან უკვე წარმომადგენლობას. აშშ-ის საელჩოს წერილის შემდეგ ქართული კომპანიები, რომლებიც ჰუავეისთან თანამშრომლობენ, უკვე ალტერნატიულ პარტნიორებს ეძებენ. ამას BMG-სთან კომპანია კომუნიკომის ხელმძღვანელი ადასტურებს. გიორგი შვანგინაძე ამბობს, რომ მათ მიმართავენ როგორც კერძო, ისე სახელმწიფო უწყებები. მისივე თქმით, მაგალითად, ჩინური კომპანია ჰიტერასთვის მოსალოდნელი სანქციების სახებ ისინი დიდი ხანია საუბრობენ და აფრთხილებენ ქართულ შემსყიდველებს. კომპანიებმა, ვისთანაც ჩვენც თანამშრომლობთ, როგორც პარტნიორები, მოგმართეს ჩვენც და მსგავსი ინფორმაციის შესახებ ჩაგვაყენეს საქმის ყურში და მოგთხოვეს თუ არის შესაძლებელი იმ კომპანიებმაც, რომლებიც ჩვენთან აქამდე თანამშრომლობენ და მსგავს პროდუქციასთან კონდან შეხება, თუ არის შესაძლებელი, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ პროდუქციის ჩანაცვლება, მაგალითად მოტოროლას პროდუქციით. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ არის თხოვნა, რომ რაც შეიძლება სწრაფად, მაგრამ 2022 წლამდე მოხდეს ამ პროდუქციის ჩანაცვლება. ფაქტია, ამერიკის შეერთებული შტატები ღია დაატარებს ჩინური კომპანიის საწინააღმდეგო კამპანიას. აშშ-ის სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ, რომელიც ევროპის ტურში აგვისტოში იმყოფებოდა, ცხადად გააფრთხილა ევროპული ქვეყნები, რომ მათი მხრიდან ჰუავეის ტექნოლოგიების გამოყენება დააზიანებს აშშ-ისა და ევროპული ქვეყნების ურთიერთობებს.